ნანგრევული კერიების აღდგენა. ჩვენ დავატოვეთ ყველაფერი, სოფლები, მივატოვეთ. წამოვედით და შევიყარეთ ერთად და ზოგი იქით გაიქცა მერე და მიატოვა ქვეყანა. და პატრიოტი ქართველები გვჭირდება, ქრისტიანები და მართლმადიდებლები. მაგრამ იცოდეთ თქვენ, იმ კერიაზედაც რომ იყავთ, ორი დიდი მტერი ყავს კერიას. ერთი ეკალბარდები და მეორე სურო. აი ეს ორივე მავნე მცენარე. მავნე კი არ არის მცენარე, ბუნებაში თავის საქმეს აკეთებს, ეტყობა, მაგრამ ჩვენთვისაა იმ დროს იქ მავნე. ჩვენს გამო, ჩვენი სიზარმაცის გამო, მიტოვებული უპატრონოდ მიგდების გამო. მოეკიდა ის, აი ეს მცენარეები უნდა მოვაშოროთ და გამოვაჩინოთ ის სახკარი, რომელიც მოუტანს ჩვენს მომავალს სიცოცხლეს, არსებობას. გააცოცხლებს ბუნებრიობას. აზროვნებას შეუქმნის. და აი ამ სიმახინჯედან, რომელ სიმახინჯეში და ჩაცვიდეს ხალხი 70 წლის განმავლობაში. და რაში ჩაცვიდა? ღამის ბარებში, ტოტალიზატორებში, კაზინოებში, ბორდელებში და აზარტულ თამაშებში და ფუფუნებაში. მიკვირს კაცო, ყველა მიდის შრომობს, ხო და საკმარი მიატოვა, დაინგრა, რა ლამაზი სახლი იყო. ჩემს ბავშვობაში ყველაზე კარგი სახლი იყო ის. ხო და მიატოვა და ღობე მორღვეული, სახლი ჩამონგრეული, თბილისში იყიდა სახლები. ერთი კი არა, ორი, სამი და ცხოვრობს ზარმაცად. ის სახლი დაანგრია და მოსპო და გაანადგურა. ესეთი კაცები ჩვენ ვერ გადაგვარჩენთ. ქართველები უნდა იყვნენ მებრძოლები, მშრომელები და მლოცველი.